მოგესალმებით, ეთერში პირველები 11 საათზე ახალამბებს ნატა ქაჯაია გაგაცნობთ. Საკრუიზო გემის მგზავრების ნაწილი უკვე ხმელეთზეა. ქართული პოლიციის ესკორტით პუტინის პროპაგანდისტები და რუსი არტისტები ბათუმის ქუჩებში დადიან. Რუსები პოლიციას პორტიდან ავტობუსებით ეტაპობრივად და დაცვის სპეციალური ზომების გამოყენებით გამოყავს. Ბათუმის პორტთან ამ წუთებში უკიდურესად დაძაბულია ვითარება. Სამართალ დამცველები გზის გახსნას ცდილობენ, რომ სოჭიდან წამოსულებს ტერიტორია ზედმეტი დისკომფორტის გარეშე დაატოვებინონ. Აქციის მონაწილეები პოლიციელების მისამართით სკანდირებენ სიტყვებს: რუსებო, მონებო. Ანტიპუტინისტული შეძახილების გამო 9 ადამიანია დაკავებული. Მოქალაქეებმა მთელი ღამე ბათუმის პორტში გაათენეს. Მიტანილი აქვთ საქართველოს და უკრაინის დროშები. Მოვლენების ეპიცენტრში ნანუკა ქაჯაია და ნატო გოგელია მუშაობენ. ვიწყებთ საუბარს ნანუკა ქაჯაიასთან. ნანუკა, რა ხდება ახლა ადგილზე? Ნატა, პირველ რიგში მინდა გაჩვენოთ თუ რა ვითარება არის ბათუმის ნავსადგურში. Იქ სადაც დილის 5 საათზე შემოვიდა გემი, რომელსაც თქვენ ახლა კაჩი ხედავთ, ასტორია გრანდე. Ამ წუთებშიც რუსი ოკუპანტები, პროპაგანდისტები, ადამიანები, რომელთაც ოკუპაციის კანონი აქვს დარღვეული, ნაწილი კვლავ რჩება გემის ტერიტორიაზე, თუმცა სულ ცოტა ხნის წინ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა, ძალოვნებმა შინაგან საქმეთა სამინისტროს ბალანსი არსებული ავტომობილებით, ავტობუსებით, მარშრუტკებით გამოიყვანეს და გამოაცილეს რუსი ოკუპანტები ბათუმის ქუჩებში და შეიძლება ითქვას, რომ სწორედ ახლა რუსი პროპაგანდისტები ბათუმის ქუჩებში არიან. Რა თქმა უნდა, ბუნებრივია საზოგადოების რეაქცია მოყვა ამ ფაქტს იმას, რომ ქვე ხედავთ სამართალდამცველები როგორ არიან ადგილზე მობილიზებული, აქციის მონაწილეებს არაძლევენ შესაძლებლობას, რომ მიუახლოვდნენ რუს ოკუპანტებს, მათი სათქმელი გააგონონ ავტობუსებს. სამოქალაქო აქტივისტებმა, იქითმა მოქალაქეებმა დაუშინეს კვერცხები, ასევე ბოთლები და მათ სურდათ, მათი მთავარი სათქმელი იყო, რომ დღეს ოკუპანტებს გაეგოთ, რომ საქართველოში მათი ჩამოსვლა არავის არ უხარია და ისინი სასურველი სტუმრები ჩვენი ქვეყნისთვის არ არიან, რადგან ყველამ ძალიან კარგად იცის, რა განცხადებები კეთდებოდა პირველად, როდესაც რამდენიმე დღის წინ ასტორია გრანდის გემი შემოვიდა საქართველოში. ოკუპანტები პირდაპირ ამბობდნენ, რომ აფხაზეთი საქართველო არ არის და რომ აფხაზებს დაეხმარნენ რუსები და რეალურად საქართველოს ტერიტორია არ არის. სწორედ ეს იყო ის მიზეზი, რის გამოც მოქალაქეები გაბრაზებულები არიან. გუშინდელი ღამის 12 საათიდან საპროტესტო აქცია მიმდინარეობს ამ ადგილას, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით. ქვენ ხედავთ, რომ სამართალდამცველების უპრეცედენტო რაოდენობა არის ადგილზე შეკრებილი და ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ, რა ხდებოდა რამდენიმე წუთის წინ ბათუმის ნავსადგურში, იმ ადგილას, საიდანაც რუსი ტურისტები შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამ შრომლებმა გააცილეს ბათუმის ქუჩებში. Ისოს ომის მონაწილეობა ორი საიბერის მეამა ფოქვედრი. უბროსი სერჟანტი გიზოს იჭიდავა სრული პასუხისმგებლობის ბაცხანე. მე სამი ქვეითი ბრიგადა. აბათი დედები ვადირე, მე ვის ვისიც ავ ვისო ჩვენ. ისოს ომი არ გახო. ჩვენი ძინავლები სიცხე არ გახო. რა გვიყვეს ეს დაბეთლებულობა? რაზე უშვებ? ვისიც ავ თვით? აქ სხვენია შენ? ანუ ხელით ისმენე როგორ იცავ ამას? ერთხელ ვიდეოს რო უყურეთ, უნდა გავხდი, ვერ უყურე მის შემდეგ. შენ როგორ იცავ? კამერო ეღიმებიან, იცი როგორ მიყვის დაფში. ყველაფერს თავი დაანებე, გიორგი ანწუხელიძის ამცხვენია? 24 წლის ბიჭის ამცხვენია? რა ებს აკეთებ? სახომი და გამოყარეს, სამაჩაბლო და გამოყარეს. რუსებს როგორ იცავ ხალხო? ქართველებო რუსებს როგორ იცავ? თადარიგის ოფიცერი ლაშადოლიძე და შენ აგეთ ფორმა მეც ვაიგეთ. ცხვენია. აი ორივე შვილს მიცავართ თუ არ ცხვენოდეს. ცხვენია. რო აქ გეხარდა ესე და ამხორებს იცავ. ანუ გულში ვიყო, რა საკეთებ? ფობი სამარცხვინო ადმოდი. რა საკეთებ? ვაჭარს დაველას ქვეყანა, რა საკეთებ? ელარჯი გაუწელებ, ელარჯი. მიდი მოაწყვეთ შნილებო.
მიდობიან პროტესტის მონაწილე და არავის ადამიანი რომელიც აპროტესტებდა ამ ხალხის ეს ქვეყანაში ეს ქალაქში შეიძლება ადამიანი რომელიც არ ცნობს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას ადამიანები რომლებიც ვეუბნებიან რომ აფხაზეთი დაიცვა ჩვენგან ვეუბნებიან რომ ჩვენ ვიყავით მოძალადეები ათასობით ქართველი გმირი რომელსაც თავი გაწირა თუმცა მოძალადე ყოფილა წარმოუდგენელი რა ხდება ესეთი რა მათუმში მართლა არ მოხდარა სპეცრაზი არაფერ და აკავებს ცემს და ისე აკავებს საქციის მონაწილეს Mașa se, თქვენ მოისმიეთ ის რეაქციები და შეფასებები, რომელიც საქართველოს მოქალაქეებს ჰქონდათ მაშინ, როდესაც მათ საკუთარი თვალით ნახეს, თუ როგორ აცილებდნენ შინაგან საქმე და სამინისტროს თანამშრომლები, ძალოვანი უწყების მაღალჩინოსნები, რიგითი თანამშრომლები რუს ოკუპანტებს ბათუმის ქუჩებში. თქვენ ახლა კაჩი ხედავთ გემს, საკრუიზო გემის მგზავრების ნაწილი, როგორც გითხარით, უკვე არის ბათუმის ქუჩებში, ხმელეთზე არის, თუმცა ხედავთ მათ ნაწილს თქვენ გემზე. უნდა აღინიშნოს ერთი ფაქტი, რომ ოქსალში დღეს ვრცელდებოდა ფოტოსურათები, რომ საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები აი ამ გემზე იმყოფებოდნენ, რის გამოც განმარტებებით გაკეთდა ძალოვანი უწყების ფრინა რამდენიმე წუთის წინ. საპატრულო საპასპორტო კონტროლი სწორედ გემზე გაიარეს ამ ადამიანებმა, რომლებიც რუსეთიდან ჩამოვიდნენ ოკუპანტი ქვეყნიდან, თუმცა ტრადიციულად, როგორც აქ მყოფი აჭარლები გვიხსნიან ჩვენ, მუდმივად საპასპორტო კონტროლს მგზავრები გადიან აი ამ შენობაში, თუმცა ეს ის გამონაკლისი შემთხვევა იყო, რომ საპატრულო პოლიციის სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლები ავიდნენ სწორედ გემზე და აქ გაატარეს საპასპორტო კონტროლი რუს ოკუპანტებს პროპაგანდისტებს. საპროტესტო აქცია დღეს დილიდან შეფეთხოს გუშინ ღამის 12 საათიდან მიმდინარეობს, ახლაც გრძელდება. სულ ცოტახანში უკვე დატოვებს კიდევ ერთი ავტომობილი, სამარშრუტო ტაქსი, ასევე ავტობუსები ყავთ მოყვანილი და ამ ავტობუსებში სხდებიან რუსი ოკუპანტები, რომელთაც ბათუმში უნდათ დროის გატარება. ჩვენ ახლა რა მოусმევთ ირაკლი კუპრაძეს. ირაკლი, მოგესალმები, მადლობა რომ იღებ მონაწილეობას ჩვენს ეთერში. სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ასტორია გრანდიდან ამოიღეს ბათუმის რეისი. ბათუმში ისინი აღარ ჩამოვიდნენ, არა და ვიცოდით რომ ორ კვირაში ერთხელ უნდა შესრულებულიყო ეს რეისი. რას ნიშნავს ეს თქვენთვის? თქვენ თქვენი მთავარი სათქმელი რა არის, რადგან ჩვენ დაკავებების სერია ვნახეთ დღეს ბათუმში. ბათუმა გაიმარჯვა. ეს ნიშნავს იმას, რომ ბათუმელებმა, ბათუმის საზოგადოებამ, სამოქალაქო აქტივისტებმა, მათ შორის პოლიტიკურმა ჯგუფებმა დადეს გამარჯვების მნიშვნელოვანი პრეცედენტი, სადაც ასტორია გრანდეს თავისი პუტინისტი მგზავრებით, პროპაგანდისტებით, ადამიანებით, რომლებიც არღვევენ საოკუპაციო კანონს, არ აღიარებენ საქართველოს ტერიტორია და აფხაზეთსა და ცხინვალს, ამ ადამიანებს ვეღარ ვიხილავთ და აღარ ვიხილავთ. სამწუხარო მოვლენაა, მე უთანაგრძნობ აქ მყოფ პოლიციელებს, რომლებსაც უწევთ ძალიან მძიმე, სავარაუდოდ მათთვის ღირსების შემლახავი საქმის შესრულება. ეს მათ სახეებზე აწერიათ, იცავენ პროპაგანდის პუტინისტებს და ამ დროს აკავებენ ეროვნული საკითხებისთვის მებრძოლ მოქალაქეებს და სამოქალაქო აქტივისტებს. ეს არის სამწუხარო მოვლენა და არის დეგრადაციის, ჰიბრიდული ომის მცდელობა ხელისუფლების მხრიდან, რომ ადამიანების გონებაში ჩადოს პუტინისტი, კანონის დამრღვევი, საოკუპაციო კანონის დამრღვევი ადამიანები თითქოს და უნდა დასეირნობდნენ ჩვენს ქალაქში. და არა, სტუმარი არის სტუმარი და პუტინისტი, მტერი, მოწინააღმდეგე, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ოპონენტი ვერ იქნება ჩვენი სტუმარი ვერანაირ შემთხვევაში. დიდი მადლობა ირაკლი კუპრაძეს უსმენდით. აქ შეკრებილ ადამიანებს არ უჭირთ რომ ყველაფერს დაარქვან თავისი სათქმელი. ისინი პირდაპირ და მკაფიოდ ამბობენ რომ რუსები არიან ოკუპანტები, რუსეთი არის მტერი და ჩვენ არ გვიჭირს გავარჩიოთ უკაცრავად, ჩვენ არ გვიჭირს გავარჩიოთ სტუმრები და არ გვიჭირს გავარჩიოთ მტრები. აქ შეკრებილი ადამიანები ამბობენ რომ რუსულმა გემმა უნდა დატოვოს საქართველოს ტერიტორია, ოკუპანტები არ უნდა შემოვიდნენ ჩვენს ქვეყანაში დროის ატარებლად. ირაკლი კირთაძესთან გადავინაცრებ ახლა. ირაკლი გუში ღამის ბოდიში გიორგი კირთაძესთან გადავინაცრებ. გიორგი, გუში ღამის 12 საათის შემდეგ თქვენ აქ დგახართ, თქვენი მთავარი სათქმელი რა არის? რამ გამოგიყვანათ ქუჩაში? არა მარტო თქვენ, აი ახალგაზრდები ძალიან ბევრი სკოლის მოსწავლეს სტუდენტები არიან. თქვენ რა გინდათ უთხრათ დღეს საზოგადოებას? რა გინდათ გაეგოთ იმ ადამიანებს, რომლებიც დროის ატარებლად ჩამოვიდნენ საქართველოში? სამწუხაროდ ყავს ხელისუფლება, რომლისთვისაც არ არსებობს სახელმწიფოებრივი აზროვნება, მათ არიციან რა არის ქართველი კაცის ღირსება და ქვეყანაში, ჩვენს ქალაქში სასეირნოდ, რა ვიცი, რესტორნებში გასართობად, ბოტანიკური ბაღის დასათვალიერებლად უშვებენ ადამიანებს, რომლებიც არ აღიარებენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, არ ღვევენ ქართულ კანონმდებლობას და ასე შემდეგ. ასე დროს
ღირსების დაცვა არის, რა ვიცი, თითოეული ქართველის ვალდებულება, ქვეყანაში მაცხოვრებელი თითოეული ადამიანის ვალდებულება და მნიშვნელოვანი იყო ეს აქცია და მნიშვნელოვანია, რომ ამ ხალხმა, ვინც ამ გემზეა, ვინც ამბობს, რომ თურმე ჩვენ დავესხით აფხაზეთს თავზე, ჩვენ ვართ მოძალადეები და არცნობენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, იცოდნენ, რომ მათ აქ რაღაცა კეთილად არავინ არ ხვდება და ისინი არ არიან სასურველი სტუმრები ამ ქალაქისთვის. Ძალიან ბევრი ახალგაზრდა დღეს გამოსული და დარწმუნებული ვარ, რომ ალბათ რაღაცა დღის განმავლობაშიც სხვადასხვა ტიპის აქტივობებში ახალგაზრდები კიდევ უფრო ბრალდება ჩაერთვებიან. მინდა თქვათ შეაფასოთ ის კადრი, რომელსაც ერთად ვადევნებდით სკოლას. საპატრულო პოლიცია იცავდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ბალანსზე მყოფი ავტომობილში მყოფ რუსებს. თქვენ უყურებდით რა ხდებოდა ადგილზე, რა რეაქცია ჰქონდათ? დასაწყისში მე ვთქვა, რომ ესენი არის საპატრულო პოლიციის თანამშრომლები, ჩვენ კარგავს თქვენ საპატრულოსაც და კრიმინალურ პოლიციასაც, სპეცრაზები გამოგვიყვანა. ნა ივანიშვილმა ოკუპანტი რუსების დასაცავად და ხო ურთულესი საყურებელია, აი მართლა წარმოვიდგინოთ ურთულესი საყურებელია, როგორ იცავს ქართველი ძალოვანი ოკუპანტს ჩვენს ქალაქში. ძალიან დიდი მადლობა გიორგი კირთაძეს, უსმენთ ნაციონალური მოძრაობის წევრს, მირდატ ქამადაძესთან გადავინოთ, რომ მირდატ, ჩვენ დაკავებების სერია ვნახეთ, სადამს ჯელო ღონისძიება დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ რუს პროპაგანდისტებს, არტისტებს, ადამიანებს, რომელთაც ოკუპაციის კანონი აქვს დარღვეული, აყურებია თუ როგორ ჯიან საქართველოს მოქალაქეებს საკუთარი ხელისუფლების წარმომადგენლები. რას ნიშნავთ? სამწუხაროდ დღეს პირველ რიგში ჩვენ ნახეთ, როგორ შეარცხვინა ხელისუფლებამ ქართული პოლიცია. ამ პოლიციელებისგან ძალიან ბევრი ადამიანი 2008 წლის აგვისტოს ომში სწორედ რუსეთის წინააღმდეგ იბრძოდა და დღეს ამ ადამიანებს ქართული სახელმწიფო, ბიძინა ივანიშვილის რუსული ოცნება, ეს ადამიანები დაუყენა პუტინის პროპაგანდისტებს და კორიდორი გაუკეთა. ეს უბრალოდ რაღაც პოლიტიკური ნაწილი არ არის, ეს არის მართლა ღირსების შელახვა, იმიტომ რომ ამ პოლიციაში მართლა ბევრი ღირსეული ადამიანი მუშაობს და ყველა იმ ღირსეულ ადამიანს უთხრეს, რომ სისტემას როგორც ჭირდება, სწორედაც რომ ისე მოიქცევით ყველა. წინააღმდეგ შემთხვევაში ყველა იქნებით სისტემის ცხვერპლი და რეპრესირებული, რაც ხდება ეს ქვეყანაში და ამიტომ მთავარი სამიზნე ჩვენი საზოგადოების დღეს ყველას კარგად უნდა ესმოდეს, რომ არის ბიძინა ივანიშვილის რუსული ოცნება. იმიტომ რომ ერთხელ და სამუდამოდ საზოგადოება ისე უნდა ჩაერთოს ამ პროცესში, რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს სისტემა ბოლომდე უნდა დაინგრეს და თავიდან ახალი სისტემა უნდა აშენდეს საზოგადოების მაქსიმალური ჩართულობა. ძალიან დიდი მადლობა, უსმენთ მირდატ ქამადაძეს. მაშ ასე ბათუმის პორტში შეიძლება ითქვას, რომ მოქალაქეები ამდრომდე რჩებიან, მათ მოტანილი აქვთ აქ უკრაინის, საქართველოს, ევროკავშირის დროშები. თქვენ ახლა კაცში ხედავთ, ისმოდა შეძახილები დღეს მთელი დილის განმავლობაში. როგორც გითხარით, ზუსტად 5 საათზე შემოვიდა ასტორია გრანდე საკრუიზო გემი ბათუმში და მას შემდგომ შეიძლება ითქვას, რომ არ წყდებოდა მოქალაქეების პროტესტი. თქვენ ხედავთ კაცში, რომ მობილიზებული არიან შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები იმისთვის, რომ რაიმე დისკომფორტი არ შეექმნათ რუს პროპაგანდისტებს, ადამიანებს, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ ჩვენს ქვეყანაში დრო ატაროთ. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ის განცხადებები, რომელიც ჩავწერეთ ცოტა ხნის წინ. ქუჩაში გამოსული არიან არამხოლოდ სტუდენტები, არამხოლოდ ბათუმელები, სპეციალურად დღევანდელი დღისთვის დედაქალაქიდანაც ჩამოვიდნენ აქტივისტები, აქ არიან სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები და ნახოთ რა განცხადებები კეთდება საპროტესტო აქციაზე. გემი უნდა გაუშვათ, გავაგდოთ და უნდა დაამახსოვრდეთ ეს სიცოცხლის ბოლომდე, რომ იწირა, როცა გუშინ და გუშინ წინ ჩვენს ქართველებს, ჩვენს ძმებსა და დებს კლავდნენ, ანადგურებდნენ და გენოციდი მოგვიწყეს, ეგრე მარტივად არ მოხდება და ვერ გადმოხვალ ხვალდაზე ეგ და ხაჭაპურ შუეშე ჭამდა ელარც ვერ გაწილავ. რა მათ უნდა იცოდნენ, რომ ისინი არიან აგრესორები და რომ ისინი ატარებენ ჩაგრულ პოლიტიკას მთელ მსოფლიოში და ჩვენმა მთავრობამ კიდევ უნდა იცოდეს ის, რომ მან უნდა შექმნას ისეთი რეგულაციები, რომ საკუთარი საზოგადოება და საკუთარი მოქალაქეები არ გააღარიბოს და ყველანაირ სანქციაზე იყიდოს. ეს რეალურად საჭიროა, რომ ჩამოვიდეს და ვინც მართლა საქართველოს უყვარს, იმათ უკეტავენ კარს და ვინც მაგათკენა ისინი შემოყავთ და
ესა უსამართლობა და ამ უსამართლობა ის გულისთვის რუსთავიდან აი აქ მოვედი. იციან რომ ესეთი მდგომარეობაა და მაინც გვაღიზიანებენ. ოკუპანტები, პროვოკატორები. რა ვიცი, აბა ის მთელი ბათუმი უნდა იყოს აქ. ეს არიან ღორები. მინდა გაიგონ ოკუპანტებმა ის, რომ ჩვენ არ გვიხარია მათი აქ მოსვლა. მე დედა მყავდა რუსი. მე ნახევრად რუსი ვარ, მაგრამ მე ვარს ვაცხადებ ჩემს რუსულ სისხლზე. ოცნება არის იგივე პუტინი. განცხოება არ არის. Маша сез ზღვისპირა ქალაქში ამდრომდე დაძაბული არის ვითარება, აქ რჩებიან აქტივისტები, აქციის მონაწილეები, გაბრაზებული ადამიანები, ბუნებრივი აქ მობილიზებული არიან სამართალდამცველები, თქვენ ხედავთ ცოცხალი ჯაჭვი აქვთ მათ გაკეთებული, რამდენიმე რიგად დგანენ, არ ვიცი კაცი აღიქმება თუ არა, ოპერატორს ხო რომ გაჩვენოთ, ავტობუსი არის ახლა გემთან მობილიზებული, ეს ავტობუსი არის შენ გასაკმეთა სამინისტროს ბალანსი არსებული სატრანსპორტო საშუალება, სწორედ ამ ავტობუსი ებით სპეცრაზმელები, განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები მოყავთ ხოლმე საპროტესტო აქციაზე და ახლა ამ ავტობუსებში სოფში ნაგასაკმეთა სამინისტრო რუს პროპაგანდისტებს და აცირებს ბათუმის ქუჩებში, სულ ცოტა ხანში უკვე რუსი პროპაგანდისტების არტისტების მესამე ნაწილი გამოვა, დატოვებს გემს და მას მოქალაქეები კვლავ შეძახილებით გააცილებენ. აქ შეკრებილები ამბობენ, რომ ეს გემი, რუსული გემი აუცილებლად წავა იმ ცნობილი მიმართულებით, რა მიმართულებითაც მას უკრაინელები უშვებენ. მადლობა ნანუკა, პირველების პირდაპირ ეთერში ნანუკა ქაჯაია საუბრობდა. საკრუიზო გემის მგზავრებმა პროგრამის მიხედვით დღეს ბათუმის ბოტანიკური ბაღი უნდა დაათვალიერონ. ერთ-ერთ რესტორანში კი ახლა სტუმრების დასახვედრად ემზადებიან მათ ქართული ტრადიციული კერძები და ქართული ღვინოებით გაუმ სპინძლდებიან. სოჭიდან წამოსული რუსი პროპაგანდისტების დასაცავად ვახტანგ გომელაურმა ბათუმის პორტთან სპეცდანიშნულების რაზმიც კი ჩააყენა. არა და მოქალაქეების დიდ ნაწილს ოკუპაციის კანონი აქვს დარღვეული. არ აღიარებენ აფხაზეთს, სადაც ცხინვალს საქართველოს ტერიტორიად. ახლა უკვე ნატო გოგელია ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში, რომელიც გვეტყვის, რა მობილიზება გამოაცხადა შინაგან საქმეთა მინისტრმა აჭარაში. ნატა, დაზუსტებით შემიძლია გითხრათ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს თითქმის ყველა დანაყოფი დასავლეთ საქართველოდან ბათუმში იმყოფება და ცენტრალური გოგებაშვილის ქუჩა სრულად არ გადაკეთილი. მოთხოვ ოპერატორს თქვენ კაცში გაჩვენოთ რა ხდება აქ და როგორ არატარებენ საქართველოს მოქალაქეებს ბათუმის ცენტრალურ ქუჩაზე შეძლებს და გვაქვს მას ჩვენ არ ჩვენ გვატარებენ, არ გვაქვს საშუალება გადავიდეთ იქით მყარეს, შემდეგ გადმოვიდეთ. ესეთია ბრძანება ჟურნალისტებისთვისაც. აი გრძალა, აი კადრში ხედავთ თქვენ რა ხდება ახლა ამ წუთებში, როგორ არიან ქალაქები, როგორ დგანან და როგორ გამოხატავენ პროსტეს. ხო, შენც უთხარი მაყურებელს და უცხოდ კადრში, პირდაპირ ეთერში უნდა გაჩვენოთ სპეციალური დანიშნულების რაზმის წევრების ნაწილი, რომლებიც აქ დგანან, არატარებენ მოქალაქეებს და ვინც პროტესტს გამოხატავს, ხდება მათი დაკავება. ჩვენ ბუნებრივია მათთანაც ჰქონდა კითხვები, რისთვის დგანან აქ, რატომ დგანან, რა დავალება აქვს და პასუხებს არ გვცემენ. თუმცა ყველაზე მთავარი, რაც შემიძლია ხარ დაზუსტებით გითხრა და კიდევ ერთხელ თან კადრში გაჩვენოთ, მიმდებარე ტერიტორია მხოლოდ ერთი მხარე, რადგან როგორც გითხარით ჟურნალისტებისთვისაც აგრძალეს აქ გადაადგილება ბათუმის ცენტრალურ ქუჩაზე, სადაც რუსების დასაცავად მთელი შინაგან საქმეთა სამინისტროს მობილიზება მოხდა. თითქმის არატარებენ არავის, ვინც პროტესტს გამოხატავს და ვინც რამე სიტყვის მას აკავებენ. ოფიციალური ინფორმაციით 9 ადამიანია დაკავებული, თუმცა ცოტა ხნის წინ ჩვენ გადავიღეთ კადრები, როგორ დააკავა რამდენიმე პოლიციელმა ადამიანი, რომელმაც ნაგვის პარკი ესროლა იმ მიკროავტობუსს, რომელმაც რუსები აი ამ გემიდან გამოიყვანეს და ყველაზე მძიმე შემიძლია გითხრათ იყო ის კადრი, როდესაც ჩვენ ყველა ერთად უყურებდით, როგორ აძლევდნენ პოლიციის ხელმძღვანელები დავალებას რიგით პოლიციელებს, რომლებიც არა მარტო აცილებდნენ და მაყურებელი ამას კადრშიც ნახავს, არამედ მიკროავტობუსს ფეხით მისდევდნენ თითქმის ამბანის კოშკამდე იმისთვის, რომ შვიდად დაეტოვებინ რუსების რუსეთის მოქალაქეებს, ოკუპანტების დამცველებს ეს ტერიტორია და იქ თქვენ ახლა კაცში ხედავთ ნაწილს, რა თქმა უნდა, სამართალ დამცავების, თუმცა ეს არის მხოლოდ შეგვიძლია გითხრათ მეოთხედი, რადგან რამდენიმე ლოკაციაზეა განლაგებული როგორც საპატრულო ისე კრიმინალური პოლიცია და ხო თავი კაცში ხედავთ გურის პოლიციის თანამშრომლებს, რომლებიც საგანგებოდ ჩამოიყვანეს იმერეთის ზუგდიდის ადამიანები, რომლებიც აი ამ ტერიტორიაზე ნახეთ, რადგან როგორც გითხარით მათ აქვს ბრძანება იმისი, რომ ჩვენ ჟურნალისტებსაც არ გვეძლევა საშუალება და გადავიდეთ იქით მხარეს, ნახოთ
ვიკითხოთ, თუმცა გვაქვს კადრები, სადაც როგორც გითხარით, სპეციალური დანიშნულების რაზმი, რომელიც როგორც აჭარის, ასევე სამეგრელო სპეციალური დანიშნულების რაზმიც არის მობილიზებული სწორედ ბათუმში დღეს. აი ამ გემით მოსულ იმ ადამიანებს, ციცაც რომელსაც ოკუპაციის კანონი აქვს დარღვეული და რომლებიც იმ ქვეყნის მოქალაქეები არიან, რომელსაც ჩვენი ქვეყნის 20% ოკუპირებული აქვს. Aru ici, nagis rolis gamo, ghorebistvis. Ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა კიდევ ერთხელ გაჩვენოთ კადრები. საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც ბათუმის ცენტრალურ ქუჩაზე პირისპირ დგანან იმ სამართალდაცოების წინ, რომლებიც გამოიძახეს, შეგვიძლია ესე ვთქვათ, აქ რუსეთის მოქალაქეების დასაცავად, რომელმაც ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ მათ შვიდად დაეტოვებინათ ეს ტერიტორია. კითხვებსაც ასვამენ, რადგან როცა კითხვები ვინც დასვა, შემდეგ იწყებთ, რომ ამ დროისთვის წინასწარი დაკავების იზოლატორში არიან მოთავსებულები. ჩვენ ბუნებრივია ხელმძღვანელ პირებს, მათ შორის აჭარის პოლიციის უფროსაც, საპატრულოს უფროსაც, სპეციალურ დანიშნულების რაზმის უფროსაც კითხეთ, რატომ დგანან, რა დავალება აქვთ, რისთვის მოვიდნენ და რატომ აიგრძალა დღეს ბათუმში საქართველოს მოქალაქეებისთვის ტროტუარზეც ცენტრალურ ქუჩაზე გადაადგილება და რატომ აქვს შესაძლებლობა რუსეთის მოქალაქეებს, რომელსაც ოკუპაციის კანონი აქვს დარღვეული, თავისუფლად იარონ ბათუმის ქუჩებში, თუმცა პასუხი ვერ მივიღეთ, გარდა იმისა, რომ აი მაგალითად ბათუმის პოლიციის უფროსი ჩვენს კითხვაზე საპასუხოდ ამბობს, რომ ტურისტების უსაფრთხოებას იცავენ, თუმცა ეს ტურისტები არ აღიარებენ ჩვენი ქვეყნის ერთიანობას. ეს კადრები ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ ნახეთ და როგორც ირკვევა, ყველა პოლიციელი, რომელსაც აი აქ თქვენ ახლა კადრში ხედავთ, სიტყვით არის იმ დავალების შესრულებელი, რომელიც მათ მიცემული აქვს და ეს დავალება ერთი დაიცვან რუსეთის მოქალაქეები და საქართველოს მოქალაქეებს ამ დროისთვის განურჩევლად პოლიტიკური შეხედულებისა და რიგით მოქალაქეებს, რომლებიც სხვადასხვა საქმეზე მიდიან ამ ტერიტორიით, ამ ადგილზე არავის არ ატარებენ. ამ მომენტისათვის აქციაზე დაკავებულია 10 პირი ადმინისტრაციული კოდექსის 176 და 173 მოხლებით. კიდევ ერთხელ მინდა აქციის წევრებს ყველას მოუწოდო, რომ დაემორჩილონ პოლიციის კანონიერ მოთხოვნას და ჩაატარონ მშვიდობიანად მათი პროტესტი. ნაგვის როლა ოკუპანტებისთვის დაკავების საფუძველი არის. ჩვენ გვაქვს გადაღებული აქცია. ნებისმიერი წესრიგის დარღვევაზე პოლიცია მოქმედებს შესაბამისად. რუსებს აცილებთ, ვისი უსაფრთხოებით? რუსებს არზე იმიტაცილებთ, მისდევთ და საქართველოს მოქალაქეებს არ არის. დარგეუხეთ. ქალბატონო ნატო. უსაფრთხოების ნორმების დაცვა. აქ ვინ არ ხვეს? უკეთ ვიცი. ის უსაფრთხოები. ნებისმიერი მოქალაქე. ისი. პროპაგანდისტები. პუტინის პროპაგანდა. ბატონ დაკნებია. არაფერი არ არის გადაჭრილი. როგორ არა, მიმდებარე ტერიტორია. უსაფრთხოების მიზნით საპოლიციო ღონისძიება. არა, ის უსაფრთხოება. აი ამ ადამიანებს. ის ცალკა. რატო ხართ? არიცით? რუსებს ცალკ. და რუსების გამო გულარის ტერიტორიას კი გადაკეთეთ?
არ გეუშვილებათ. რა საჭიროება რა და? ის არის და სხვა ბალკონი. რატომ? დაცული ტერიტორია. ჩვენ. ისიც ხოდა რატომ? მართულში რატომ და? იცი. აი ასიც ხო შეგიძლია გითხრათ ამ ის. რატომ გეხართ? მისიც ხო? მარწესექს მინ არ ყავს ახლა? ის და არ ყავს. მისიც ხო? არა, ის გზადამ გადაკეტილი მოქალაქეებისთვის და იცავთ რუსებს. ეს რაზმი მისთვის გამოიყვანეს. ამდენი პოლიციელი რისთვის ხარ დამას? აქ ჩეკი ხარ. ვის სასწაულს გამოიყვანეს? უკაცრავად გურიის პოლიცია აქ რას აკეთებს? გური და რისთვის ჩამოყვეს? არ გყვი. ანგერა სერიალა ნაკლები, აი ეს დალასტანა მათ დამოუხა. ა? დამოუხა. თქვენ შეგიძლიათ ახლა ნახოთ პირდაპირ ეთერში? ა რუსეთის მოქალაქეს მიაყენა შეურაცხყოფა საქართველოს მოქალაქემ ამის გამო. ხდება ხა ის ასე თქვენ კადრში ხედავთ. მოვიდა და იგინებოდა და მოწნული გამი. ბატონო, რუსეთის ჩემეთ, იმიტომ რომ ქვენ ვიცი, მისი რა მოქალაქეა. შევეცარი თუ ვიღაცა ძალადობდა ვიღაცაზე, არ ვიცი, ვინ არის ყველა. რა? თუ აკავებ ადამიანებს. რატო ვაკავებ? ვერ ნახეთ რა ის რა მოხდა? ვიღაცაზე იძალა და ერთმა მოკლა. რუსეთის მოქალაქეს არ ვიცი, ვინ არის და გავერკვევი და მოგახ. ხე აჭარის პოლიციის დეპარტამენტის უფროსი ყო რამდენიმე ადამიანია დაკავებული და ახლა კადრშიც ხედავთ პოლიციელებს ჩვენ ამ ტერიტორიაზე მისვლის საშუალება არ გვაქვს რა და აი კვერცხების როლის კადრებსაც ხედავთ ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში და აი თქო ოპერატორს დამატებით როგორ გაჩვენ კადრში როგორ ცდილობენ პოლიციელები უფრო მეტად გაამაგრონ პერიმეტრი და ხედავთ მე ვთქვა კიდე მიმდებარე ტერიტორიაში რა ხდება გვანახოს ოპერატორმა მოქალაქები უბრალოდ აპროტესტებენ იმას რომ ჩვენს ქვეყანაში ოკუპანტები თავისუფლად გადაადგილდებიან და ეს პროტესტი როგორც ხედავთ კადრში აი ეხაც პირდაპირ ეთერში ბევრ მათგანს უკვე დაუძდა დაკავების ფასად ჩვენ ბუნებრივია ვრჩებით ადგილზე აქ ჩვენიან მოქალაქეები სამოქალაქო აქტივისტები პოლიტიკოსები და ისინი ამბობენ რომ გააპროტესტებენ ამ ყველაფერს მანამ სანამ არ დატოვებს ტერიტორიას ის ადამიანები რომლებიც საქართველოში და ბათუმში შემოუჩვეს მიუხედავად იმისა რომ მათ ქონდათ ოკუპაციის კანონი დარღვეული და აი კიდევ ერთხელ კაცი ხედავთ როგორ ესვრიან მიკროავტობუსს რომელსაც პოლიციელები არიან მოსულები კვერცხებს ეს კვერცხები მოიტანეს რუსეთის მოქალაქებისთვის სასრულოდ თუმცა ადამიანები რომლებმაც ეს ქნეს დააკავეს აი კიდევ ერთხელ კადრში მადლობა ნატო გოგელიას მოქალაქეების ნაწილმა უკვე დაიწყო ფეხით მსვლელობა აქციის მონაწილეები მიემართებიან იმ ტერიტორიისკენ სადაც ახლა რუსი პროპაგანდისტები და რუსი არტისტები არიან შეკრებილი მათთან ერთად ნანუკა ხაჯაიაც ნანუკა სად მიდიან აქციის მონაწილეები პირდაპირ ეთერში ხარ გისმენთ რა თქვი ნატა ჩვენ ვიმყოფებით ბუნებრივია ისევ იმ ადგილას სადაც ახლა მოვლენების მთავარი ეპიცენტრია სულ ცოტა ხანში ნახავთ თუ როგორ დატოვებენ რუსი პროპაგანდისტების ბოლო ჯგუფი შეიძლება ასე ითქვას გემს რომელიც დღეს 5 საათზე შემოვიდა ზღვისპირა ქალაქში გიორგი მუმლაძე არის ახლა ჩვენთან ერთად მე მინდა გიორგისთან ერთად ჩვენს მაყურებელს ვუთხრა რომ დღეს რუს პროპაგანდისტებს მთელი დღე აქვთ გაწერილი ბათუმში მათი პირველი გაჩერება არის ბოტანიკური ბაღი. აპირებენ რომ ბოტანიკურ ბაღში მივიდნენ. შემდგომ არჩეული აქვთ რესტორანი, სად უნდა ივახშმონ, ასევე სად უნდა დააგემოვნონ ღვინო, დეგუსტაცია ექნება და საღამოს ექნება ბანკეტი. აქციის მონაწილეები ამბობენ რომ ყველა ლოკაციაზე ეცდებიან რომ შეუქმნან დისკომფორტი რუს პროპაგანდისტებს. გიორგი მუმლაძე არის ახლა ჩვენთან ერთად. გიორგი, რას აპირებთ ახლა ბოლო ჯგუფის გამოსვლას ელოდები და ამის შემდგომ დაიძრობით ბოტანიკურ. პირველი კი რა ხდება? ეს არის კატასტროფა, როცა აი ამ რაოდენობის პოლიციას პეტრას მისას რუს ოკუპანტებს, ეს არის მართლა ღირებულებითი ომი. იცავენ ჩვენ მტრებს, ამიტომ ჩვენ მტრებმა უნდა იგრძნონ
თუ რუსული ხელისუფლება მათ იცავს და თავზე ხელისუფლებას, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ამ ხალხს შევქნათ დისკომფორტი. Rusma ocupante, man teroriste, ma unda iti sunteam cartuli, calci ma te arda, cu deba, cel gasili, da, cel gas. Sa dat sa arunda mi botani curi bagi kine, ma tu romeli mi restorani, mi uat gebit, da ma chaus chamet cu elapers. Aiz gemi mi orte garunda schema uide sa. Ise dreshi unda chaugul test calci. Cu elapers tu dilot, im aset cu ad metod debit, rat chun cheltari, tumsa samart scuin orta cartuli poliția. Em sa cure ba, rusoli gar, vizina Ivanishul, da moscovidan, ir da per direct iwasa sulosro, aiz fasciste bies, rasiste bi. Aici sunt scuela metodei. Adamienev, ce mai gubre? Urtchavden, dacă au scharcilava Irakli, Grigori Adisi, dacă au Irakli, metravel, AS Halki, dacă au scholi. Atimokalaki, dacă au bis Twiton, ai metod sra, dacă au bulhele și burgle, Adamienev, stau și urtchavden, sex urtchavden, saheși. Este imitomro, este amunebiat rusebis. Ara mai gubre, zalean mal, este scuela damtor de bada, rusebis, ceacane, baka, aricneva, ubrau. Meti actorul va face, meti tauganțul va face, dar act goma are să facă. Ce în gasa câte băieți, vei rămâne irgăcă. Rusa, cheli suple da. Rusa tu mi-am așa ce un avut inițiativă da, am așa apirep, rat ce guzile cu la fel zgavă. Talen didi madloba, Georgi Mumlades, me auzia batuna șevaxeno, ma cura băsrom, Astoria Grandes, oficialul Guerze, s-a dat zgan rigi aristură, bizgat, arele, cușin dres dilam de iho, ca în rugșira morcura șertel, es cruiziu de așa măsuri, o batum și tumța, Ես გამვითარებული მოვლენების შემდგომ სავარაუდოდ მიიღეს გადაწყვეტილება შეიცვალა გეგმები და ორ კვირაში ერთხელ ეს კრუიზი არ ხარ შემოვა ბათუმში ყოველ შემთხვევაში განრიგიდან არის ამოშლილი მათი სტუმრობა ბათუმში დაგეგმილი სტუმრობა ბათუმში ბუნებრივი აღშაკრებილი ადამიანები ამას საკუთარ გამარჯვებად აღიქვამენ რადგან აქ მყოფ ადამიანებს უნდათ გაიგონ რუსებმა რომ ჩვენს ქვეყანაში ისინი სასურველი სტუმრები არ არიან ახლა მე მინდა გავესალმო ახალგაზრდებს se va vtra o operator scăciu în atrom, scoate scoate națiile sării, gade națiile bolii studente bida, ies axal gazdebi, s-a petrulă poliții în aria în headout, mai tău se bolii gășili la teuro ca ușoriză să cartă o strășe bi, ai rătăm gășare, s-a petrulă poliții în strășe, Piro lecșe mi-am chamavodit chunt bilis dan, dar mi-am movodit teritoria zerom, estrusuli gaulena, dar chunt cu panazi aris, dar asta chunt revandelo bășiu, headout rogor mokmede, strusati s-a cartă და არანაირად პატივს არ გვცემს არავინ. Ჩვენ ზუსტად ამის გასაპროტესტებლად ჩამოვედით. Ეს ევროკავშირის და საქართველოს როშა ზუსტად ამისთვის გავშალეთ და ჩვენ აქამდე ვიბრძოლებთ, სანამ საქართველო არ გათავისუფლდება, საქართველოს არ მოშორდება რუსული გავლენა და პუტინი არ მოაშორებს თავის ბინძურ საცეცებს და აი ეს რუს ეს ღორები არ უნდა დადიოდნენ იმ ქვეყანაში, ან არც წუხელიძის ქვეყანაში არ უნდა დადიოდნენ და არც ეროვნული გმირების ქვეყანაში. Ეს ქვეყანა არის თავისუფალი, ეს ქვეყანა არის დამოუკიდებლობი, ჩვენს წინ აპრებს, ჩვენს გმირებს იმისთვის არ უბრძოლიათ, რომ დღევანდელობაში ეს ყველაფერი ესე იყოს დაშვებული და აი ამ ღორებმა ესე იპარპაშონ თავის ფორმა. Ძალიან დიდი მადლობა, აი თქვენ მოусმენთ ახალგაზრდებს, რომელმაც ძალიან კარგად იციან საქართველოს ისტორია და მათ ძალიან კარგად იციან ვინ არის რუსეთი ჩვენი ქვეყნისთვის. Კიდევ მინდა რომ ერთ მოქალაქეს გავესაუბრო. Მე ვხედავ რომ მაისური გაცია თქვენ, სადაც ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიები არის მოინიშნული. Თქვენი სათქმელი რა არის? Დღეს ჩემი საქმელი არის ის, რომ რუსეთი არის ოკუპანტი და ეს არა მარტო აქტივისტებმა და უბრალოდ მოქალაქეებმა უნდა გაიაზრონ, არამედ პოლიციის წარმომადგენლებს, რომლებიც მთელი დღე ფაქტობრივად გვეჭიდავებიან ჩვეულებრივად. Რუსეთი არის ოკუპანტი და ეს საკრუიზო ლაინერი, რომელიც დგას პორტში და პოლიციის ავტობუსებით ჩვეულებრივად ატარებენ, ეჯიკავებიან საქართველოს მოქალაქეებს, არის აბსოლუტურად არასწორი. შესაბამისად, რუსეთის მტრობა არ არის დღეს დაწყებული, ან გუშინ დაწყებული, ეს არის ისტორიული ფაქტი, მომენტი და ყველას ინდივიდუალური პასუხისმგებლობა გვაკისრი ამის წინაშე. Ძალიან დიდი მადლობა, ეს არის მთავარი სათქმელი ახალგაზრდების, მათ კარგად ახსოვთ 2008 წელი, გოლში გამვითარებული მოვლენები, აგვისტოს ომი, ძალიან კარგად ახსოვთ, თქვენ არ ვიცი აღიქმება თუ არა კაცი, ხედავთ ახალგაზრდას, რომელსაც სიმბოლურად სწორედ აგვისტოს ომიდან აქვს ფოტოპრინტი გაკეთებული მის მაისურზე და ასე არის მოსული იმისთვის, რომ კარგად გაახსენოს აქ მყოფ ადამიანებს, თუ რას ჩადის რუსეთი, რა აქვს მას ჩვენი ქვეყნისთვის გაკეთებული. ასეთი არის ახლა ადგილზე ვითარება, თქვენ ხედავთ სამართალდამცველებს, რომელთაც გადაკეტილი აქვთ ცენტრალური გამზირი, ბათუმში დღეს გადაადგილება ძალიან ჭირს, რადგან სამართალდამცველებს ფაქტობრივად შეიძლება ითქვას საპროტესტო აქციის გამო, იმის გამო, რომ რუსები არ შეეწუხებინათ საქართველოს
ხელს მოქალაქეებს, გაბრაზებულ ადამიანებს, ფაქტობრივად ჩახერგილი აქვთ შავი ზღვის ქუჩები და შესაბამისად გადაადგილება არის გართულებული და აქვე ერთი დეტალის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ჩვენ მოგვეწოდა ინფორმაცია, რომ ავტობუსები, რომელთა დაკავშირებითაც ჩვენ უყვებოდით აყურებელს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ბალანსი არის ეს ავტობუსები, რადგან ძალოვანი უწყების თანამშრომლების სპეცრაზმები რობოკოპები ამ ავტობუსებით გადაადგილდებიან და ჩვენ ამას ხშირად ვხედავთ საპროტესტო აქციებზე, არ ეკუთვნის და არ არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ბალანსზე არსებული ავტობუსები და თქვენაი ამ წუთას ხედავთ კაცს, რომ დაიძრა ავტობუსი, რომელშიც უკვე მსხედან რუსეთის მოქალაქეები, პროპაგანდისტები, ხედავთ მობილიზებულ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს, ხედავთ მოქალაქეებს თუ როგორ მორბიან იმისთვის, რომ გააცილონ სწორედ შეძახილებით და რუსებმა კარგად დაინახონ, რომ ჩვენს ქვეყანაში მათი მოსვლა არ უხარიათ. აი ორი ავტობუსი დაიძრა, როგორ ჩანს, აი სულ რამდენიმე წუთში ისინი დატოვებენ უკვე კრუიზის ტერიტორიას, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ კრუიზზე კიდევ ძალიან ბევრი ადამიანი არის და შესაბამისად ძალიან ბევრი ადამიანი არის და ამიტომ სავარაუდოდ ავტობუსების ჯარს კიდევ უნდა ველოდოთ. ხედავთ, რომ სამი ავტობუსი გამოდის ახლა ტერიტორიაზე, ხედავთ აქ მოქალაქეებს, რომლებიც იმყოფებიან საპროტესტო აქციაზე, ისმის შეძახილები, რუსებს ეძახიან, რომ ისინი არიან ოკუპანტები და თან კაცს გაჩვენებთ ეში რა ვითარება არის და თან გავესაუბრებით აქციის მონაწილეებს, რომელთაც თქვენ ხედავთ, რომ კვერცხებს ესვლიან ავტობუსებს. აი ეს არის მთავარი სათქმელი დღეს. რატო? მონაწილეები გადმოიყვანონ ტერიტორიიდან. ხედავთ, რომ ძალოვანი უწყება ასრულთავებს ტერიტორიას. ძალოვანი უწყება ცდილობს გაასრულთავოს ტერიტორია. ოპერატორს ხომ მოატრიალოს კადრი, ვაჩვენოთ თუ როგორ უპირისპირდება ძალოვანი უწყება საქართველოს მოქალაქეებს, იმის გამო, რომ დისკომფორტი არ შექმნოდათ რუსეთის მოქალაქეებს, პროპაგანდისტებს. თქვენ ხედავთ, აი დაკავებების სერია განაახლა ძალოვანმა უწყებამ. ერთ მოქალაქეს ახლა ხელბორკილებს ადებენ და ტერიტორიიდან გაყავთ. თქვენ ხედავთ, რომ რატომ ძალადობთ, რატომ უწყავთ? დაკავებები განაახლა. 10 ადამიანი იყო ოფიციალურად ვიცოდით დაკავებული, თუმცა როგორ ჩანს მათი რიცხვი დღეს კიდევ გაიზრდება. ხედავთ, რომ მიყავთ ახლა ძალოვანი უწყების თანამშრომლებს მოქალაქე. იმის გამო, რომ მან პროტესტი გამოხატა. რის გამო აკავებს? რის გამო აკავებს? ჩაგიძლიათ გვითხრათ, რა არის მიზეზი? ქუჩაში პროტესტი არ არის. რატომ თავადო ხახნა, რატომ უკავთ? მეორე. ჩელსი უჭერთ ადამიანს? ვერს უკავს ხო? ვერს უკავს ადამიანს ჩელსი, რატო უჭერთ? თქვენ ხედავთ, არ ვიცი აღიქმება თუ არა კაცო. ხელს არ მიაქვს. შენია და უხეშის შეხება. დაზიანებებს არ მიაყენებენ თუ გვაწლის მუშაობას. თქვენ გვიშლით ხელს. თქვენ უგვასწავლით კაცის დაკავება, ვიცი შეზეუბ არ გესმისაბა. არ გესმის და გეხვეწები გადაიწე. დაგვაცადეთ რა მუშაობა. გადაიწე გვიშლი ხელს. ეს არის ჩვენი მოვალეობა და იძალოთ საქართველოს და წესრიგის დაცვა. პროტესტის გამოხატვის უფლება კონსტიტუციაში არის ჩაწერილი. პროტესტს გააჩნია თავისი ნორმები. ნორმები გააჩნია. და რა დაარღვიეს? რა დაარღვიეს? ბატონო, რა განგემარა? პროტესტის როლა პოლიციაზე ძალადობა და ვანდვაგინება არ არის ნორმალური პროტესტი. კონკრეტული ფაქტები გვალაპარაკეთ, ბატონო ირაკლი, თქვენს. როდესაც წაუბრობთ, რატომ ანიშნებთ, რომ გაგლეგვიკეტავთ? იმიტომ რომ ამის აქეთ შესვლა არ შეიძლება.
თქვენ მოусმინეთ საპატრულო პოლიციის ხელმძღვანელს, რომელიც ამბობს, რომ წრუმა ხულიგნობას ქონდა ადგილი შინაგან საქმე და სამინისტროს თანამშრომლებს არ დაემორჩილნენ აქციის მონაწილეები, არ დაემორჩილნენ კანონიერ მოთხოვნას და ეს იყო ის მიზეზი, რის გამოც ხელბორკილები დაადეს აქციის მონაწილეებს. მე მინდა რომ გაჩვენოთ კრუიზი, რომელსაც კაცი ხედავთ, ოპერატორს ხო რომ გაჩვენოთ, ხედავთ რომ კვალ ძალიან ბევრი ოკუპანტი რჩება კრუიზზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ჯერჯერობით მათი გამოყვანის ოპერაცია არ არის დასრულებული. სამი ავტობუსი ნახეთ თუ როგორ დატოვეს პორტის ტერიტორია, თუმცა სავარაუდოდ სულ ცოტა ხანში უკვე განახლდება მათი გამოყვანა გემიდან და რამდენიმე წუთში მათაც ექნებათ შესაძლებლობა რომ ბათუმის ქუჩებში ისეინო. ეს ნანუკა ქაჯაია იყო. მადლობა ნანუკა. როგორც ნახეთ, რამდენიმე წუთის წინ რუსი პროპაგანდისტები და რუსი არტისტები კვერცხებით გააცილეს ბათუმის პორტისთან, სამართალ პორტიდან. სამართალ დამცველებმა კი რამდენიმე ადამიანი ამის გამო დააკავეს. იმედია შინაგან საქმეთა სამინისტრო იტყვის მალე რა მუხლით დააკავეს ეს ადამიანები, რა დააშავეს. ახლა კი უნდა გაგახსენოთ, რა ხდებოდა მთელი ღამის განმავლობაში ბათუმის პორტთან. ხალხმა შეკრება ღამის 12 საათიდან დაიწყო. Რიგითი მოქალაქეების გარდა ადგილზე იყვნენ მისული ოპოზიციონერი პოლიტიკოსები. თავდაპირველად პროტესტის გამოხატვაში ადამიანებს ხელი შეუშალეს. ზღვისკენ მიმავალი გზა ურმაგი ჯებირები ჩახერხეს. აქციის მონაწილეებს არ აძლევდნენ პორტის ტერიტორიაზე თავისუფლად გადაადგილების უფლებას. მიღებული იყო უსაფრთხოების ისეთი ზომები, რომელიც ბათუმის პორტში იმ დროსაც კი არ გამოიყენება, როცა ნავსადგურში სამხედრო გემები შედიან. მთელი ღამე აქციის მონაწილეებსა და პოლიციელებს შორის დაპირისპირება იყო. ადამიანები ჯებირების გარღვევას ცდილობდნენ, რომ ახლოს დამდგარიყვნენ სანაპიროსთან. სიტუაციას პირადად აკონტროლებდნენ პოლიციის მაღალჩინოსნები. ნაწილი თბილისიდან საგანგებოდ ჩაიყვანეს რუსების დასაცავად აჭარაში. ნელა ბიჭო, ნელა ნუჭო, გასაკეთებ მართლა რა არის? ეს ნუკრა ბიჭო, ეს ნუკრა. სიძიძი დამუსი აღარა გა. აი კაცობა ჩიტარია, კანონში ჩიტარია და ცეთა ყავე ბიჭო. მიწაზე ჩესკარით ფეს რატო არ მიშვებ? რატო არ მიშვებ გამისეინო? ისევ თქვენ უსაფრთხოა. რატო რატო? არა ასე გატყობა აგერ. არა ასე გატყობა რატო? რატო არ მიშვებ ბიჭო? ჩემი ყველა. ჩემი ყველა. რატო უხა? რატო უხა? ბიჭო. ერთო შეგრები ხაბარა ერთო ბევრი. ერთები ჯერ გასაზე დაკაჭო. და ატრო ჯერ გასა ელე. ესე ნაუსი თანი. აიდა გასირო დაკეთე. აუში ცუდა. უნდები ხოები. ერთი ბიჭო. ბუტონისტები. აი ჩვენია გაწიე ხელი. დავალო გასასულე. აკადემიაში კი გობახიძი. აკადემიაში კი გობახიძი. აკადემიაში კი გობახიძი. გაიგე. გაიგე. ბუტონისტები. ბუტონისტები. ბუტონისტები რუსო. აი არგესია. მოიცოდო თქვენ არავინ არგეს. მოხდა ეს შეხვევი ხდება. შეხვევი და ის მონაწილეები ახლა შინაგან საქმე და სამინისტროს თანამშრომლებს უხსნიან, რომ კვერცხებს და ბოთლებს არა, ძალოვან უწყებას, არამედ რუსებს, ოკუპანტებს უშენენ საქართველოს მოქალაქეები. გაბრაზებული არ ახლა. რეალურად შინაგან საქმე და სამინისტროს და მათ არანაირი პრეტენზია არ აქვს. მოკლედავთ ახლა, რომ აქციის მონაწილეები უხსნიან შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს, რომ რეალურად ძალოვანი უწყების მისამართით მათ არანაირი პრეტენზია არ აქვთ. კვერცხები და ბოთლები არ უსრულიათ ძალოვანი უწყების მისამართით და ისროლეს ოკუპანტების წინააღმდეგ იმისთვის, რომ ამ ადამიანებმა, რომელთაც ახლა თქვენ კაცი ხედავთ, ხედავთ რამდენი ადამიანი არის ახლა კუიზე, კარგად გაიგო, რომ ამ ქვეყანაში მათი მოსვლა არ უხარიათ, რომ მუდმივად ოკუპანტებს ესე დაუხვდებით, რადგან ჩვენი ქვეყნის 80%-ზე მეტი აქვს ოკუპირებული რუსეთს და შესაბამისად ყველასთვის ძალიან მტკივნეული არის ეს საკითხი. მინდა თქვენ კითხოთ, როგორ გავითარდა დღეს მოვლენები, ხოლო ვადევნებთ თვალს, ხედავთ, რომ ფაქტობრივად 15 წუთში ერთხელ დაკავებების სერიას უყურებთ. სადამსჯელო ოპერაცია არის შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან.
მხრიდან რას ემსახურება თქვენ დღეს დღეს რუსების გახარება სულ სწრაფად დღეს დღეს ერთადერთი მიზნით ხდება ამ ადამიანების ქართველი ხალხის ცემა დამონება და თქვენ ხედავთ ყველა 15 წუთში ადამიანებს კი არ აკავებენ მარტო როგორ ცემენ როგორ უსწორდებიან და აი ნახეთ როგორ ასეირნებენ აი როგორ ნახეთ სანახაობას აყურებინებენ ამ ადამიანებს პუტინს აჩვენებს ბიძინა ივანიშვილი და ირაკლი აჩვენებს აჩვენებს პუტინს რომ აი ასე გაუსწორდები არად მიღრის ჩემი ხალხი ქართველი ერი თავმოყარე ერი აღარ არის დაჩმორებული გაბანძებული ერი მყავს და თქვენ სასიამოვნოდ ყველაფერს გავაკეთებთ თქვენ კომფორტს მოგიწყობთ მაგრამ ისინი ცდებიან სადაც არ უნდა იყვნენ ქართველი ხალხი ყოველთვის როცა მოღალატე ხელისუფლება ყავდა ყოველთვის ხალხი დგებოდა ქვეყნის სადარაჯოზე და აი ასე დგას დღეს აი დამიჯერეთ ხალხო რომ სადაც მივლენ იქ შეუქმნით დისკომფორტს ძალიან დიდი მადლობა ესეთი არის ხმყოფების პოზიცია რადგან ყველა ამბობს რომ ქართული ოცნებისა და რუსების რუსი პროპაგანდისტების რიტორიკა ერთმანეთს ემთხოვა რადგან ჩვენ მოვისმინეთ რუსულ მედიაში გუშინ ერთმანეთის მიხოლებით იწერებოდა სტატიები სადაც იყო ნათქვამი რომ რეალურად ოპოზიციის მიერ იყო ორგანიზებული საპროტესტო აქცია რომელიც ახლა მიმდინარეობს თუმცა აქ არა მხოლოდ ოპოზიციის მხარდამჭერები არიან შეკრებილი აქ არიან რიგითი ბათუმელები გამოსული ადამიანები რომლებიც საერთოდ არ უჭარენ მხარს ოპოზიციას თქვა ნაციონალურ მოძრაობას ლელოს და ასე შემდეგ თუმცა მათ აწუხებთ ქართული ოცნების პოლიტიკა რუსეთთან დაკავშირებით თქვენი სათქმელი რა არის დღეს რამდენად ემთხვევა რუსეთის პროპაგანდისტული მესიჯები ქართული ოცნების ლიდერების მესიჯები მოგესალმებით აუ ნუ ძალიან მარტივადაა საქმე როგორც ხედავთ ეხლა პოლიცია იქცევა ისე როგორც აქამდეც იქცეოდა არავის არ უგვის ეხლა რო აქციის მონაწილეებს აკავებენ და რუსებს რაღაც კორიდორს უკეთებენ უბრალოდ სამწუხაროა ანწუხელის ქვეყანაში ამ გემზე არიან ის ადამიანები ვინც 2008 წლის 8 აგვისტოს იმ ზოგი ადამიანის შობელია ზოგი ადამიანის შვილია დედა мама ვინც ჩვენს ბიჭებს და ჩვენ მათ შორის 2008 წელს აქ ხოცავდნენ და თავის ღირსების საკითხია ელემენტარულია რომ აქ დადგე და პოზიცია გამოხატო და ამ ადამიანებმა უბრალოდ უნდა ისოდნენ და უნდა ისმოდეთ რომ აქ კომფორტულად ვერ იქნებიან კი ისავთ პოლიცია მაგრამ ყველაფერი დროებითია მთავარია მაინც საზოგადოებრივი განწყობა საბოლოოდ როგორი იქნება ამ ქვეყანაში და საითკენ წავა ეს პროცესი და მე დარწმუნებული ვარ ეს პროცესი არ დამთავრდება ისე როგორც დამთავრდა 1921 წელს ძალიან დიდი მადლობა მე მინდა გადავინაცვლო ახლა ერთ-ერთ მოქალაქესთან ახალგაზრდა გოგონასთან რომელსაც თავისი სათქმენი უნდა რომ საზოგადოებას უთხრას რა გინდა დღეს ოცნების ხელისუფლებას აქ მყოფ პოლიციელებს ოცნების ხელისუფლებას მინდა უთხრა რომ ამ ახალგაზრდების ცნობები არ შერჩებათ მათი შვილები შვილიშვილები ჩვენი თაობა ისინიც დაიტანჯებიან ასე დაიტანჯებიან ეს პოლიცია წეღან ქართველიცემეს ბიჭო ახალგაზრდები ტიროდნენ ქართველიცემეს წეღან და რუსებს იცავენ და ისინი იქეთან გვეჯხანებიან რავი აბუჩად გვიგდებენ და გვწინიან ქვეყანა კი არა სახორე გახადეს სახორე პირველი რუსეთუნები დაიჩაგებენ ჩვენ წავალთ ახალგაზრდები ძალიან ბევრი რესურსი გვაქვს რომ ქვეყანა დავწოთ მაგრამ გავძლიერდებით დაუბრუნდებით უკან და ისევ ისინი დაიჩაგებიან ვინც ახლა რუსეთუნები არიან და ამ დღეში გვაყენებენ მათი შვილები შვილიშვილები ამ დღეს გამოივლიან ბათუმელი ხარ თუ სპეციალურად ამაქტის შუახეველი ვარ და ჩამოვედი ამ აქციისთვის. სოფელში ვცხოვრობ და დიდი მადლობა ამ გულწრფელი ემოციისთვის, რომელიც ჩვენმა მაყურებელმა მოისმინა. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ, აქ შეკრებილი ადამიანები შეიძლება ითქვას, რომ ძალიან გულწრფელად გამოხატავენ მათ სათქმელს. ისინი არიან ახალგაზრდები, რომლებმაც იციან, რას ნიშნავს და ვინ არის რუსეთი ჩვენი ქვეყნისთვის. მათ ძალიან კარგად იციან საქართველოს ისტორია, მათ აქვთ ნასწავლიეს ძალიან კარგად და შესაბამისად ძალიან უმძიმთი რეალობის ყურება, რომელსაც ახლა ისინი ხედავენ. მე მინდა რომ თქვენც მოგისმენთ, თქვენი და საათი დაუკარგეთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებთან დაპირისპირების დროს. აქ თემაში ხო ახლა. თქვენც მოხვედით იმისთვის რომ გააპროტესტოთ. სამსაათს ამბობთ დღეს. იმისთვის რომ გააპროტესტოთ რუსების. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, უნდა ამლა მოდიოდნენ ეგენი ახ. ამას გასა სიცოცხლეს დავდებ. მადლობა. მაგენ წავიდნენ რა. მადლობა. ხედავთ თქვენ აქ რომ სხვადასხვა ასაკის ადამიანები იდენტურ პოზიციაზე არიან მათთვის ყველასთვის რუსეთი არის ოკუპანტი. თქვენ როგორც ვთვით წარმოადგენთ გახარიას გუნდს. თუ სწორად მაქვს ინფორმაცია, თქვენი სათქმელი დღეს რა არის? დღეს ჩემი სათქმელი არის ის რომ აქ ყველა უნდა იყოს გამოსული, იმიტომ რომ ეს არის ღირსების საკითხი უკვე.
ხელისუფლება, რომელიც პოზიციონირებს თითქოს ის არის კონსერვატიული და ტრადიციული იდეების და ფასეულობების დამცველი, ნამდვილად ეს არის ტყუილი, იმიტომ რომ თითოეული ეს ჩვენი გმირების მგმობელის პირი, როდესაც შეეხება ღვინოს, ის ღვინო არის წაბილწული და ის უფრო არის წაბილწული, სადაც ისინი დასხდებიან. ეს არ არის ტრადიციების დაცვა, დღეს ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ დავიცვათ ჩვენი ქალაქი და ბათუმი არის დღეს კატასტროფულ მდგომარეობაში. რუსები ჩამოვიდნენ, გახსნეს თავიანთი სასტუმროები, თავიანთი კაფეები, თავიანთი სილამაზის სალონები და ვერც ერთი ადამიანი უბრალოდ ვერ ახერხებს ბინის გაქირავებასაც კი. კატასტროფულ მდგომარეობაში არის ბათუმი და ეს ჩვენ შეურაცხყოფის სიმბოლო, აქედან უნდა წავიდეს და აღარასდროს აღარ უნდა დაბრუნდეს. ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ ასეთი არის ახლა ადგილზე ვითარება. აქ კვლავ რჩებიან ბუნებრივი აქციის მონაწილეები, ხედავთ რომ აქ რჩებიან რუსი ოკუპანტებიც, პროპაგანდისტები და სავარაუდოდ დაპირისპირება სულ ცოტა ხანში კვლავ განახლდება სამართალდამცველებსა და აქციის მონაწილეებს შორის, რადგან ავტობუსი ხედავთ რომ დაიძრა, როგორც ჩანს მორიგი ჯგუფი გაყავს ძალოვან უწყებას ტერიტორიიდან და მათ მისცემენ შესაძლებლობას, რომ ბათუმის ქუჩებში ისეირნონ. მადლობა, მადლობა ნანუკა ქაჯაია, ჩვენი გადამღები ჯგუფები რჩებიან ადგილზე და ყველაფერს მოგიყვებით პირველების გამოშვებაში პირველ საათს.